გამარჯობათ ხალხო, როგორ ხართ, რას შვებით? კაზანჯა იჯვეინებოდა და მაგ დროს დავიწყე ვიდეო, მაგრამ ეს ყველაფერი დაივიწყეთ და ეხლა ჰარმონიულ ოპენინგს დაესწარით. ესე იგი, დუეტისიჩი გვაქვს. მიატკრივა იმ ბიზნესს, მიბუძიმზელაც ბაბკი. კი არა და გავხსნით ეხლა წუთებს. ერთი წუთით, აი ამის დაგდების მუღამი მაქვს, მთელი ცხოვრება, აი ამის. მიდი გთხოვ ერთხელ დამიგდე და გავთიშავ ეგრევე ვიდეოს რა. ვახ! კაი იყო რა ის რო დაეგდო. კაი, აბა მითხარით რა ყუთი მოგწონთ, რისი განყუთვა გსურთ? დიახ. უი, რავი, აი ის გამიხსენე. აი ისე დაამტკნარა, ეხლა მეც დავიტკნარ, წუღლე. ბოდიში ხალხო. ბიჭო, არა დამტქნარება ისედაც ძალითაც შემიძლია ერთი ათი. ეხლა შეგაგინვებ შენ და არ გააკეთე. მილიმალ ჩვიარი, დავაი. ფიქსებენ, ე? მითხარი? ჩემო. რამე 80-იანი მიპოვე რა. 80-იანი რონალდინიოს მაისური? აუ, რონალდინიოს მაისური როგორ არ მაქვს. მთელი ჩემი ბავშვობა რონალდინიოს გულს შემატკივრობდი და აი 71. რონალდინიოს მაისური არ მაქვს. ე! ბიჭო რა? ღადაო ბრაბლეიზ კეისი ამას უყურე რა დაამატეს. რა არის? პირველად ვნახე დედას გების ამას შეხედე კაზანჯი. Blaze of the Helm case. კაზანჯი. ო, ვერ მივხვდი რას. ფასტი. აა 30-ზეო ბიჭო რა ნაკლები არიან. აი პროსტა მითხარი რატო არ უნდა იყოს ჩვეულებრივ გახსნაზე. კუჭო მითხარი აბა. დედას გეფიცები ამაზე ბანზი AK თამაშში თუ იყოს. აი ამაზე. გთხოვ, აი ეს სკინი რატო ღერს ამდენი? ვერ ვხვდები მე რა. მე ვაფშე არც ვიცი რა სკინია. რა რაღაცა მწვანე თავი აქვს შეჩემა, უყურე გთხოვ. რაღაც უბანძესი სკინია იმენა. ჩამოქვევით. ა მაღლა ადე. სად მაღლა? მაღლა კიდე წეღან დავიგნე. აი ეგეთი ქონორ ედვანი გახსენი აბა ერთი 44-ია. არ ვარ ეს ყუთი, მაგრამ მაინც ყველას ეს ყუთი მოწონს ხალხო. ხო ხედავთ, ყველა ვიდეოში ყველა ამ ყუთს მეუბნება. ვისაც არ მოვკითხო რა გაგიხსნა თქო, ყველა ამ ყუთს მეუბნება. ხო, ბანძი ყუთია მაგარი. ადრე ძალიან ხოძე იყო, ამას ერქვა ჯუჯუცუ კაიზენ. ამ ყუთს რა და ძალიან მაგარ ხოძე იყო. მაგრა ყრიდა ძალიან და თინამ გაისროლა მან მედუზა თუ რაღაც. ხო, რაღაცა სწავლი დააგდო. კაი, ერთი 20x და ცხვრის ნახევარზე. დაამთავრე ვიდეო. ცხვრის 20 წუთზე. ეგა. არა ბიჭო რა ეგა, ეს როცა უნდა მაშინ აჩერებს. კარგი. კარგი იყო არ გამეცან თავიდან შუა ზღვაში რო გავჯამფე ნავიდან. ეს კარიგანა კიდე ამათი სახეა. არ იქანა სანამ არ დაიბრიდება ქაუნთერის სახე იქნება. აბა რა უნდა იყოს სხვა ქაუნთერი. ცხრეთში. ჩვენც ეგრე რო ვიყოთ, ჩვენც ანალოგიურად გადადი რა. ამდენ იმაში. აი ამას შეჩემა 21% აქვს და აბა რას დააგდებს. კაი, მითხარით აბა თქვენ. აი აქედან აირჩიეთ, მიდი, კიდია. აქედან? კი, კიდია. კიდია თქო გეუბნები. ოხ, რა ძვირი ფასები, რანაირ დავიჩვე ძმა აქედან. კაი, პრემიუმ კოვერტი გამიხსენე. სად? მეც ვერ გაღწირავ ძმა. ო, აქ ბიჭო, ძალიან სერიოზული თემები ხდება თემქის დაშლილებთან. კაი, ჰოული დამიგდე და ეგ ამ. მიდი ბიჭო, ფეიდი! X-ray ვაიმე. ხო, იასნა ხა რას დააგდებ და სხვა. ფეიდი რა, ერთი კუჭოს სახელზე ხალხო. ხო. კუჭოს დაიკიდებს ხა ტრაქში. ნიკა კუჭუაშვილზე გავხსენი ხალხო ეს რო იცოდეთ, თუ არაფერი არ დააგდო შეგვიძლია. ძალიან გამაბრაზა ამ ყუთმა, განახებ ხა თუ ჩამოიკიდებ. ძალიან გავბრაზდე ხალხო. ოთხივე დავიკიდებთ ოთხივე ბრელოკს. ხალხო უყურეთ. ვა. აი ტყუილა ტუკ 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 ტყუილა არ მიყვარს ეს. ო, აღარ უწევს ეხა. საღოლ, გაასწორა. კაი იყო ძმაო. ჯიგარი ხარ. მადლობა. ვეღარ ვამუღამებ რა მომენტში ჩერდება. არ ანუ მე არ მიგდებს ყოველ შემთხვევაში არანაირ მომენტში და ეგ დამუღამებული მაქვს. აი, შენ მე მგონი კაი ხანი აქ მოგებულიც არ გვაქვს, ხო? ხო, ვაფშე ბიჭო, ვაფშე. ერთი ვინ იყო წინაზე, ვიღაცამ ეს გამიხსენიო, რაღაცა დააგდო შემთხვევით და დამააპგრეიდებინა და ისე ვსქნა. ესეც მარცხნივ. შეხედე ერთხელ, უყურე. უყურე. გეუბნები ძმაო, რაღაცა ჯადო აქვს ამ საიტს ან მე. კაი, მოიცა ეს გავხსნათ, აბა ერთი. იქნებ 80-იანმა მაინც იკადროს რა. 80-იანში აი ეს რატო ხალხი შევიდეს და ხალხმა მოიგოს. წვეთში. ხალხო, პრომო არის ყოველთვის აღწერაში, ეს გართობის წესია, ერთად უკეთესია. დაალომბარდეთ ტელეფონები, ჩადეთ სახლები მევახშესთან და პრომოკოდი გამოიყენეთ აკებსტარ. რავი, მეტი უკეთესი რა უნდა გითხრათ, პროსტო ვერ ვხვდები. აი რა უნდა გითხრათ ადამიანმა მეტი უკეთესი ძმაო. სწორ გეუბნებათ, მოიგებთ, მერე გამოიტანთ ხო. იმ ჩადებულ ტელეფონს. და დაყაყავთ უიბახებს. მიდი რამე დააგდე რა. მეც მინდა რომ დავყაღო რა. ბეთლი გაგვაკეთებინე გთხოვ რამე ისეთი გაისროლ. კაი, ხუი ხარ, კიდე ხუი ხარ. ანუ ორჯერ უფრო ხუი ხარ ვიდრე აქამდე რა. კაი, უყურე 5x მინდა რა. აი მკიდია, უბრალოდ 5x მინდა. კარგი ხარ? კაი, ეხა არ მითხრა რომ არ გადახვალ. არ არსებობს. ვაიმე? ღმერთო შენ მიშველე. 6 7 დოლარი და ჯადოს ვინც ხსნით Instagram-ზე მომწერეთ, აღწერაში იქნება რა. ეს რატო გავხსენი? რა არის ესე? რავი, არაფერი არ დევს შეგნით და რატო გავხსენი ვერ ვხვდები. ჯერ ვერ ამოვხსენი. თეთრობებია ძმა. ვახ, შენ კაი, 2x. გილოცავ ძმა. პირველი დანავარდი. პირველი, ბიჭებო, გილოცავთ ხალხო. ძალიან დიდი მადლობა ვინც მგულშემატკივრობდით, გვერდში მედექით და აშ. ვა, წამოიღებს თვითონ ეხა? შერდი ბიჭო. გაჩერდი. ორის შვილი. გასაგები. ყველაფერი ალბათ თქვენთვისაც ნათელია ხალხო. კაი, რამდენია? 42. ნუ 41 რო ყოფილიყო სხვა ამბავი იყო, მაგრამ 42 გვაქვს. რამდენი ცალია? დავაი, კაი, მიდი, მიდი. მიდი, მიდი, შებერე ერთი რამე გაისროლე. რამე ყაყური გააკეთე რა. ხო, მიდი. ბიჭო, რაღაცა ხო უნდა დააგდო. რაც ხო უნდა დააგდო, შეოჯახაშენებული, რა ია? საღოლ ძმაო, მადლობა დიდი. არ იყო საჭირო მართლა რა, ნუ ძალიან შეწუხდი. დროებით ხალხო შემდეგ ვიდეომდე მადლობა ვინც უყურეთ ამ სვარკას.